Sağlam şu dövüşler madde oturum kuyupurup, tesa ahal katsız matrisa, gada cema real dobaze romasçı çorup da romasız kışıra dar koçuyla ben. Tris tavarı mı olmuyor da uyuzkut. Kutima işsiz zirita temat sakartoloşi Amerika şerte buluşta tabi sahın zipum dünyanın sviziti misi ofisiyal olur şefka dere bir darat konuda kans kadebe bir gahta. Tris bolus tuz ağmıştarım Hillary Clinton'ın sviziti praktik ulat koyalım hare erdinayrat kuma kopiliyor. Heli suplebas opozisyonlu partiyemiz lideri biz de politikuri analitikosemiz. Şesaz bu amiz mizezi ise arum Amerika'yı sagare uçka biz kendimizden ama diplomati uretikes arugalata da sakartoloşi kopnisas katsri şefa sebebizden tavi şeyiklav. Şesaz bu atitve olmam harim misi sitvabiz interpretiyle bas sakutari interese bilen de მოლოდინიდან გამომდინარე მოახდინა. ამერიკის სახელმწიფო მდივნის ვიზიტზე მადრიდში ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრი ალექსი პეტრიაშვილი. აღმოჩნდა ისა მადლობა მოგზაურობისთვის, როგორი გასაკვირი საუბარი იყოს, მინდა რომ ჩვენ დღევანდელი საუბარი დაიწყო როიტერის ჟურნალისტის კითხვიდან, რომელმაც საქართველოს პრეზიდენტს ეს პირდაპირ და ნათლად კითხა, აპირებს თუ არა ის შემდგომი არჩევნებში არჩევნების შემდეგ გახდეს პრემიერ-მინისტრი. Prezidentis pasuxi praktikulad araperi arapes ar miutitebda es ragats tsqali iqo modi pirdapir tkva tumsa Hillary Clintonis pasuxi iqo saintereso me ver gauketeb kommentar sva kveqnis lideris realobas mishnolovania tu ra gadatsqetilebas miigeben kveqnis liderebi da khalkhi sheikhme shtabojileba ro Hillary Clintoni mkhars uchers Mikhail Saakashvili's premier ministrad darchimas to es ubralot diplomatiuri pasuxi pirlo rikshi madlobas mogakhsenen moatsevistvis მე ვთვლი რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები გაკეთდა ბევრი მიმართულებით, მაგრამ ვინაიდან ამ საკითხი დავიწყეთ კონკრეტულად? აქ მე დავიწყოთ სხვა გზავნილებიც განვიხილოთ. რა თქმა უნდა, მე მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის არ იყო მოულოდნელობა, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა მაინც აარიდა თავი პირდაპირ პასუხს, ამას რამოდენიმე მიზეზი აქვს. გარკვეულწილად მე შემიძლია გითხრათ, რომ მესმის კიდეც მისი პოლიტიკურათაც, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა დღეს უკვე რეალურად არის იმ სტადიაში, იმ ფაზაში, როდესაც თვითონ შიგნით არის ძალიან სერიოზული რყევები და რომ არა მიხეილ სააკაშვილის ის ავტორიტარული ტიპის მართველობა, ის რეჟიმი, რომელიც მას აქვს დღეს საქართველოში და ასეთივე სტილით მართავს ის ნაციონალურ მოძრაობას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ნაციონალური მოძრაობა დღეს უკვე დაშლილი იქნებოდა, აღარ იარსებებდა. თუმცა ჩვენ ახლა ნაციონალურ მოძრაობაზე არ ვსაუბრობ. არა, არა, ნამდვილად. უფრო მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში კალდონი კლინტონის განცხადება. ის არაპირებს ჩარევას ამ პროცესებში. ის ბუნებრივია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აუცილებლად დაიცავდა ეტიკეტს, მან ძალიან სწორი მინიშნებები გააკეთა დიპლომატიურ ენაზე, უბრალოდ მე ნამდვილად ვერ ვიტყვი და ვერ გადავთარგმნე მის ნათქვამებს და საერთო კომპლექს მისი გზავნილებისა, როგორც მათ მზაობას იდუმალებით დასტური მიცენ მიხეილ სააკაშვილის გაპრემიერებას. მე არ მოველოდი არც ქალ ბატონი ჰილარისგან იმის თქმას, რომ არა, ეს დაუშვებელია და თქვენ არა გაქვთ ამისი უფლება. მან ძალიან დიპლომატიური და ძალიან ზუსტი გზავნილები გზა. კარგი, გადავიდეთ სხვაზე კითხვაზე. აი ჩვენ მოუწოდეთ ქვეყნის ლიდერებს, რათა კონკურენტიანი წინასაარჩევნო კამპანიები იყოს, არჩევნები უნდა იყოს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები დღესაც, არჩევნების დღესაც და მის წინა პერიოდში. ეს დიპლომატიური გზავნილია, გასაგებია, რომ არჩევნები უნდა იყოს სამართლიანი, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს კარგად. ვერც იმას ვერ იტყვის ჰილარი კლინტონი, რომ არ ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები. ხო, ან რა განსხვავება არის მაშინ? ეს არ არის დიპლომატიური ეტიკეტის დასკვნა. მოგახსენებთ, ეხლავე პირველ რიგში მინდა ის დავასრულო უბრალოდ, მიხეილ სააკაშვილს არაერთხელ უთქვამს, რომ მას არ უნდა იყოს ცნობილი გამონათქვამია ეს კოჭლი იხვი და მან დროზე ადრე გამოაცხადოს, რომ ის ასრულებს თავის პოლიტიკურ კარიერას და მე სწორედ ამიტომაც თქვი ელემენტარულად დღეს ხელისუფლება დაიშლება, ხელისუფლება აღარ იარსებებს, თუ მიხეილ სააკაშვილი ეს ხელისუფლება რეალურად ეს პოლიტიკური ძალა ერთ მაქსიმუმ რამოდენიმე 2-3-4 პიროვნებაზე დგას, მაგრამ მეტწილად, რა თქმა უნდა, ეს მიხეილ სააკაშვილია, ვინც მართავს, ვინც ამ ესე ვთქვათ, რკინის ხელით. ამიტომ ის პირველ რიგში თავისი სულ უფრო და უფრო გადინებადი პოლიტიკური ძალის დამაგრებას ცდილობს და იქნებ შეინარჩუნოს რამენაირად საპარლამენტო არჩევნებისთვის რაღაცა ფორმით
მოხდნენ რაღაცა რაოდენობით მაინც მოხდნენ პარლამენტში. მე შემიძლია ღმარწმენა გამოხატო აქ, რომ როდესაც მოვა ეს არჩევნების დღე, როდესაც დადგება ქართული ოცნება, პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით, იქნება ძალიან სერიოზული უმრავლესობით წარმოდგენილი პარლამენტში. ამას არჩევნები გვანახებს აუცილებლად. ხალბატონი მის მეთხმას მიიღებს, ის მოხდება პარლამენტში. ამის დასტური იყო თბილისში 27 მაისს ჩატარებული კამპანიის დასაწყისი, პოლიტიკური არჩევნების კამპანიის დასაწყისი, სადმე მიძღვნილი ღონისძიება. ამის დასტური იყო, არის ეხლაც ჩვენ იმერეთში მართავთ შემდგომ ღონისძიებას. არნახული ენთუზიაზმი აქვს, გამოღვიძება არის და სწრაფვა იმისაკენ, რომ ეს ღონისძიებაც იყოს კიდევ უფრო ძლიერი, კიდევ უფრო ღონიერი და საერთაშორისო თანამეგობრობაზე უფრო წინ, სწორედაც რომ ქართველმა ხალხმა დაინახოს, რომ მოდის ის ძალა, რომელმაც უნდა აიღოს ქვეყნის მმართველობა ხელში. ესეთი უაპელაციო განცხადება, რომ თქვენ მოხვალთ დიდი უმრავლესობით, ამ შემთხვევაში გამახსენდა თომას დე ვაალმა გააკეთა დღეს დაწერა სტატია ჰილარი კლინტონის ჩამოსვლასთან დაკავშირებით და მას აქვს ძალიან საინტერესო მოსაზრება. ანუ მან პრაქტიკულად შეიძლება ესე ითქვას, პროგნოზი გააკეთა, რა საკითხებზე ისაუბრებს ჰილარი კლინტონი. წავიკითხავ თუ შეიძლება. სააკაშვილს უნდა შეახსენო, რომ საქართველო მეტია ვიდრე მხოლოდ სააკაშვილი. ხაზი უნდა გაესვას თანაბარი პირობების შექმნის აუცილებლობას არამხოლოდ საარჩევნო დღეს, არამედ წინსწრებ თვეებში. მეგობრებო, და ეს ყველაფერი ემთხვევა საინტერესოა მესამე მოსაზრება. მეგობრულად უნდა ურჩიონ ოპოზიციას, რომ თუ არჩევნები ასე თუ ისე სამართლიანად ჩატარდება, შედეგები უნდა აღიარონ. თომას დე ვაალი არის ძალიან, აი რა იქნება თქვენთვის ასე თუ ისე სამართლიანად სერიოზული და ძალიან კარგი ექსპერტი, ანალიტიკოსი. მე ძალიან ბევრ მოსაზრებას მისას ვიზიარებ და ეს რჩევაც თუ კი იქნება ასეთი, თუმცა მე დღეს ჩემი მეგობრებისგან და კოლეგებისგან არაფერი მსმენია მდაგვარი, რომ ასეთი გზავნილი ყოფილიყო ან რჩევა ამერიკის პირველი დიპლომატის მხრიდან. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ განცხადებებს ვაკეთებთ კონკრეტულ და კონკრეტულ ჩვენს შეხვედრებზე, კონკრეტულ ჩვენს ამომრჩევლებთან მუშაობაზე დაყრდნობით, ჩვენ საკუთარ კვლევებზე დაყრდნობით, რომ საქართველოში, საქართველოს მოსახლეობამ ზად არის, რომ განხორციელდეს ცვლილება არჩევნების გზით 2012 წლის ოქტომბერში. ანუ რა იქნება მეტნაკლებად სამართლიანი არჩევნები? ამას არსებობს ესეთი, მე მინდა გითხრათ, მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ხაზგასმა, რომელიც ქალბატონმა ჰილარიმ დღეს გააკეთა წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდთან დაკავშირებით და გამიჯნა ზუსტად ეს ისედაც წესით პოლიტიკოსისთვის და პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკოსისთვის ცნობილი უნდა იყოს და ამას არ უნდა ჭირდებოდეს ხაზგასმა, რომ არჩევნები ჩაითვლება თავისუფალ და დემოკრატიულად, არამხოლოდ არჩევნების დღეს განხორციელებული ქმედებებით, არამედ წინა საარჩევნო კამპანიისას. როგორც დღეს ვიხილეთ და დავწმუნდით ამაში, ამერიკის სახელმწიფო მდივანი არის სრულად ინფორმირებული ზეწოლებზე, რომელიც ხორციელდება აქტივისტების, ჩვენი მხარდამჭერების მიმართ. მანიცის კონკრეტული შემთხვევები, კონკრეტული შემთხვევები იყო ასახული სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში. მან ასევე იცის, თუ რა მდგომარეობაში არის დღეს საქართველოში მედია სივრცე და არის ძალიან სერიოზული მინიშნებები და იქნება ძალიან კაცრი და მტკიცე გზავნილები, არის უკვე ეს გზავნილები საქართველოს ხელისუფლებისადმი, რომ ყველას უნდა ქონდეს ინფორმაციის თანაბრად მიღების შესაძლებლობა. ამ მასკერისთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, არის სერიოზული კამპანია და აქვს ძალიან სერიოზული მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. რამინდა კითხოთ, საერთოდ, როდესაც დიპლომატი, ამერიკელი არის თუ ფრანგი, ხო, ამას არ გადაწყვეტი მნიშვნელობა, ჩადის უცხო ქვეყანაში და საუბრობს იმაზე, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს სამართლიანად. ეს ხომ თავისთავად რაღაცას ნიშნავს. მაგალითად ჰილარი კლინტონი, თუ ეს უბრალოდ დიპლომატიური ენაა თქვენ გამოიჩინეთ, თუ მაგალითად ჰილარი კლინტონი ესპანეთში რო ჩავიდეს, თქვა არჩევნების წინ, არაადეკვატური იქნება ნამდვილად ესეთ ფრაზას? რამდენად შესაძლოა, რომ ასეთი ფრაზა თქვა? არაადეკვატური იქნება ნამდვილად. სწორადაც რომ, აბსოლუტურად სწორად გამოიცანით, ეს არის ის მინიშნებები, რომელიც მიუთითებს, რომ აქ არის პრობლემა. აქ არის რეალურად პრობლემები, რომელზეც ჯერ კიდევ აქვს დრო ხელისუფლებას, რომ ეს
შეცდომები გამოასწოროს. ეს ზეწოლები უნდა შეჩერდეს, უნდა კონდეს მოსახლეობას იმის შესაძლებლობა, ყველა პოლიტიკური ძალის თანაბრად მოსმენის შესაძლებლობა კონდეს, მათგან ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა და კამპანიის მიღების შესაძლებლობა. ჩვენ ხელისუფლებისგან საერთოდ არაფერს არ ვითხოვთ, ჩვენ ვითხოვთ ერთადერთ რამეს, მოგვეცეს შესაძლებლობა, რომ ვაწარმოოთ ჩვენი კამპანია. სწორადაც, რომ დღევანდელი პირობების გათვალისწინებითაც კი მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ძალიან მალე დადგება ის დრო, როდესაც ჩატარდება არჩევნები და ქართული ოცნება გამოიმარჯვებს ძალიან სერიოზული უპირატესობით. ამას ჩვენ დავინახავთ ქუთაისშიც 10 ივნისს, ამას ჩვენ დავინახავთ შემდგომ სხვა ქალაქებშიც და ხელისუფლება იქნება განიარაღებული რეალურად, იმიტომ რომ საერთაშორისო ზეწოლა, მაგრამ პირველ რიგში ქართველი ხალხის ნება იქნება მაინც თავისუფლად გამოხატული. ამას წინ ვერ აღუდგება. თუ ვერ გამოიმარჯვეთ რა მოხდება? აი წარმოვიდგინოთ, რომ არის საუბარი, მეკითხულობდი ბატონი ივანიშვილის ინტერვიუს, იყო საუბარი ჯერ 2013-ზე, ეხლა ალიასთვის მიცემულ ინტერვიუში მან 3-4-დიც კი ახსენა. ანუ ეს რეალურად ეს მოლოდინი გაქვთ რომ ამდენ ხმა? მე აბსოლუტურად ვიზიარებ ბატონი ბიზნეს ამ მოლოდინს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ხედავთ იმას, ასაც ხედავთ ჩვენი ხალხის ემოციური დამოკიდებულებიდან, განწყობიდან, ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ, მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ამაყოთ და არა ქართული ოცნებისთვის მხოლოდ. ის ღონისძიება, რომელიც ჩატარდა 27 მაისს, მე მაქვს ძალიან ბევრ უცხოელებთან საქართველოში ცხოვრობ და მოღვაწე უცხოელებთან ურთიერთობები, მაქვს ჩემი დიპლომატიური კავშირები, სულ ყველაში გამოიწვია მართლაც რომ მახტოვანება თუ რა მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული, როგორი აი ზუსტი კლასიკური საერთაშორისო სტანდარტებისადმი შესაბამისი კამპანიის დასაწყისი. მე არ დავიწყებ ამის მარჩიელობას, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ძალიან ძლიერად გავიმარჯვებთ, მაგრამ მე არ მინდა ნამდვილად ამ სტუდიაში რა იქნება, მოდი ესე ვიკითხავ მაშინ. რა იქნება თქვენი მხრიდან? რა კრიტერიუმებით შეფასდება არჩევნების სამართლიანობა უსამართლობა? რაღაც კრიტერიუმი ხო არსებობს? კი ბატონო, ეს ძალიან რთული. როდესაც გაქვს ესეთი მოლოდინი, რომ ავიღებ 75%-ს, თქვა, ხო? 50%-ით შესაძლოა შემთხვევის არ იყოს დამაკმაყოფილი ბედი შედეგი და თქვა, რომ გამიყალბეს. ნამდვილად 75 მეკუთვნის, ქუთაისმა დაადასტურა, თბილისმა დაადასტურა, ბათუმმა, არ ვიცი, საჩხერემ, არა, ახლა ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა. თქვენ იმდენად თავდაჯერებულად საუბრობთ ამ შემთხვევაში, რომ 40% რომ მიიღოთ? თქვენ თვლით რომ უსაფუძვლოა ჩემი დაჯერებულობა? არა, მე არ ვთვლი ამ შემთხვევაში უსაფუძვლოა თუ არა. კარგით, მე არ დავიწყებ ამიტომ ამ პროცენტების აწონვას, დაწონვას, იმიტომ რომ მე ხედავ საზოგადოების დამოკიდებულებას ქართული ოცნებისადმი. დღე არ გადის ფაქტიურად, რომ ჩვენს ქართულ ოცნებას მასში შემავალ პოლიტიკურ ძალებს, ახალ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც ჰქვია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, უერთდებიან ადამიანები ნაკადებით, უერთდებიან საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები, უერთდებიან რიგითი მოქალაქები, რომლებიც ჩამოყალიბებულები არიან, რომ არჩევნების გზით, მათ ის, რაც მათ შეთავაზა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, რაც მათ შეთავაზა კოალიცია ქართულმა ოცნებამ და მასში შემავალმა სუბიექტებმა, აი ელემენტარულად რომ დავაკვირდეთ, მხოლოდ აღებული ბატონ ირაკლი ალასანიას სამეგრელოში შეხვედრებს და სხვა კოალიციის ლიდერების მათთან ერთად, იმიტომ რომ იქ არის ძალიან კაფიოთ ეს საუბარი იმის თაობაზე, რომ სამეგრელოში შიშია. ეს დღეს მე მგონი უკვე უადგილოც კი არის, იმიტომ რომ ეს ადამიანები მოდიან ხმამაღლა, მოდიან თამამად, ითხოვენ ჩვენგან სულ უფრო და უფრო მეტ დეტალებს იმ პროგრამებთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ვაცნობთ და მიუხედავად იმისა, რომ ცდელობები არის, მაგალითად ისე როგორც ჩვენს მხარდამჭერს, ჩვენს აქტივისტს, ჩვენს რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელს მამუკა ქარდავას, როდესაც დაესხენ თავს ბაცაცურად, ღამე არაკაცურად, ამის შემდეგ იყო განცხადება გაკეთებული, რომ თითქოს ეს იყო გადიოდა მოწმის სტატუსით. ეს ხო სხვა თემაში გადავიდეთ, მე არჩევნებზე მინდა ისე ვკითხო. ზუსტად ირაკლი ალასანია იყო ის ადამიანი, ის პოლიტიკოსი, რომელმაც
ადგილობრივ არჩევნებში დამარცხება აღიარა, თუმცა ეს არჩევნები თავისთავად ეჭვს იწვევს, მე მგონი, მათი სამართლიანობა, მათი დათვლა, თუ შეიძლება ითქვას, იყო თუ არა გაყალბებული, მაგრამ ალასანიამ აღიარა ხელი ჩამოართვა თავის ოპონენტებს. ამჟამად ზუსტად აქედან გამომდინარე ისმის ეს კითხვა და იგივე ირაკლი ალასანიას და განსხვავებული მე ვიყავი იქ, როდესაც ეს მოხდა, ირაკლი ალასანიას ხელი არ ჩამოართვებია, თუმცა ამაშიც მე ვერაფერს ვერ ხედავ. ფიგურალური გამოთქმა. ფიგურალურად გამოთქმოს მე სხვანაირად თარგმნის სხვადასხვა წყაროები, მაგრამ მე მინდა ვთქვა ერთი რაღაცა. ირაკლი ალასანიამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამას, უსურვა ამორჩევილს, რომელმაც ხმა მისცა ქალაქის ამჟამინდელ მერს, რომ ყველა ის დანაპირები, რომელიც მათ შეპირდა, ასრულებულიყო. ჩვენ ყველამ კარგად ვიხილეთ, რომ სულ რამოდენიმე დღეში, მას მერე, რაც ქალაქის ამჟამინდელმა მერმა განაცხადა, რომ ყველა თბილისში მცხოვრები ადამიანი არის ის დროებით ადგილსამყოფელ ნაცვალი და ის არის ტოლვილი, დევნილი თავის მუდმივი საცხოვრებელი ადგილიდან, ის გახდება თბილისელი. და ერთი ეს კლასიკური მაგალითიც კი არის იმისა, თუ როგორ ერთი კვირის თავზე ზუსტად დაიწყეს ამ ადამიანების, არ ვიცი, ყველა ნახეთ ის კადრები, როგორ დევნიდნენ ამ ადამიანებს და როგორ ხელახალ დევნილობისკენ უბიძგებდნენ და ბოდიში ამ სიტყვისთვის მიერეკებოდნენ სხვადასხვა საცხოვრებელ ადგილებში. მართლაც ეს ამ ვითარების ამსახველი ადეკვატური სიტყვა. ამიტომ მე მინდა იმის ხაზგასმა, რომ მაშინ ჯერ ესეთი იყო სხვა ვითარება, რეალურად მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ დღეს საქართველოს რეგიონებშიც, რომლის ესეთი საქართველოს ცნება დამარცხების შემთხვევაში საქართველოს არაფერს არ მიულოდოთ. დღეს საქართველოს რეგიონებშიც კი მე უბრალოდ ჩვენ ახან საუბრობთ პროცენტებზე, თქვენ დაიწყეთ საუბარი, თქვენ მე არა, ბატონმა ივანიშვილმა, ბატონმა ივანიშვილმა ძალიან სწორადაც დაიწყო, იმიტომ რომ მოსახლეობა უნდა იყოს მზად იმისათვის, რომ ქართული ოცნება ძალიან სერიოზულად გაიმარჯვებს საპარლამენტო არჩევნებში. ჩვენ მზად ვართ, ვიყოთ ის ძალა, რომელსაც იპოთეტურად მაინც გულისხმობდა ქალბატონი ჰილარი კლინტონი, როდესაც ამბობდა, რომ არჩევნების გზით უნდა გადაეცეს ძალაუფლება იმ ძალას, რომელსაც ხალხი ენდობა და ჩვენ სულ მოუთქმელად ველით იმ პირებთან და იმ პიროვნებასთან თანამშრომლობას, რომელიც იქნება ყველაზე მეტად მხარდაჭერილი საქართველოს. კარგი რესპონდენტი ხარ, იქიდან მიყავთ საუბარი, სადაც მე მინდა მივიდე. მშვიდობიან გადაცემაზე მინდა და ზუსტად მეკითხა. ეს ფრაზა უკვე პირველად არ არის. ეს მე გამეორებაა, პირველად დაახლოებით იგივე ფრაზა იყო ამერიკაში. იქ იყო სიტყვა ფორმალ გამოყენებული, რომელიც სხვადასხვანაირად ითარგმნა. ამ შემთხვევაში პირდაპირ არის ნათქვამი, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს შემოდგომაზე და შემდეგ ძალაუფლების გადაცემა 2013 წელს დემოკრატიულად უნდა მოხდეს, ეს ქალბატონი კლინტონის ციტატა. თუმცა ამას უკვე გამოეხმაურა უშიშროების საბჭოს დივანი და მან განაცხადა, რომ ყოველი არჩევნების ჩატარების შემდეგ ისედაც ხდება ძალაუფლების გადაცემა შემდეგი პარლამენტისთვის, ანუ შემდეგი ადამიანებისთვის, ვინ შევიდნენ პარლამენტში. ანუ აქ არის ეს მაინც და მაინც მინიშნება იმაზე, რომ ძალაუფლების გადაცემა უნდა მოხდეს სხვა პოლიტიკურ გუნდზე, განსხვავებულ პოლიტიკურ გუნდზე, თუ უბრალოდ ახალი ლეგიტიმაციის პარლამენტი მოდის და გადავცემთ. ხო, უბრალოდ აქ ზუსტად ეხმიანება იმ თქვენს წინა შეკითხვას და ანალიზს, რომ რატომ არის ამის საჭიროება, ამისი ხაზგასმის ბუნებრივია, ხო, ეს ძალიან ლოგიკურია, რომ არჩევნებში გამარჯვებულს გადაეცემა ძალაუფლება. ეს არის მინიშნება საქართველოს მოქმედი ხელისუფლებისადმი, ასევე მათი მხრიდან შემზადება იმისთვის, რომ ეს უნდა გახდეს თქვენთვის ნორმად. იქცეს ნორმად, რომ როდესაც დამარცხდებით, უნდა გადაეცეს ძალაუფლება სხვა პოლიტიკურ ძალას. ჩვენ პოლიტიკური ბრძოლისთვის და პოლიტიკური თამაშისთვის ჩვენ მზათა ვართ. ამის დასტური იყო ყველა გადადგმული ნაბიჯი, მიუხედავად იმ უკანონობებისა, იმ ძალადობისა, რაც ამ შვიდი თვის განმავლობაში განახორციელა ხელისუფლებამ, ყველა თავისი ქმედებით ბიძინა ივანიშვილმა და კოალიცია ქართულმა ოცნებამ დაადასტურა, რომ მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური გზით, პოლიტიკური ბრძოლის გზით და არჩევნების გზით მზათ ვართ, რომ მოვიგოთ არჩევნები და მივიღოთ და ჩავიბაროთ ხელისუფლება. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მაქვს. ხელისუფლება არ ახდენს ამის დემონსტრირებას, არა ძლევს შესაძლებლობას
მოსახლეობას მეტწილად რეგიონებში არაძლევს შესაძლებლობას რომ მიიღონ ყველა სახის და ყველა პოლიტიკური ძალისგან თანაბრად ინფორმაცია ჩვენ მთელი მართლაც შოუების მომსწრენი გავხდარვართ უკვე ბოლო პერიოდში რაღაცა ეს დაარქივებასაც კი ვეღარ ვახერხებთ ისეთი გამონათქვამებით არის გაჯერებული საქართველოს პირველი პირისგან ისეთი გამონათქვამებით არის გაჯერებული ეთერი რომ ნამდვილად მაგრამ ეს ნაციონალური მასშტაბის არხებზე ისეთი როგორიც არის თქვათ იმედი ან რუსთავი 2 ეს გძელდება 45-55 წუთის მანძილზე საათ ნახევრის მანძილზე და ამ დროს როდესაც ჩვენ ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებებს ვახორციელებ და უბრალოდ ელემენტარულად ხდება კამპანია მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია ესენი ცდილობენ წარმოაჩინონ ისე თითქოს არ არსებობს საერთოდ სხვა ალტერნატიული პოლიტიკური ძალა ის კი არა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე საუბრობდა გუშინ საუბრობდა მასტკერის დანერგვის აუცილებლობაზე კანონმდებლობით მიღების აუცილებლობაზე ხელისუფლებამ თავისი ნებით ბუნებრივია ამ არხებიდან საერთოდ გააქრო ზუსტად ეს მინდა ეხა ჩაგეკითხო ჩავთვალოთ მოდი ჩავთვალოთ ჰიპოთეტურად დავუშვათ რომ ყველაფერი რაც თქვენ თქვით ჰილარი კლინტონის განცხადებებთან დაკავშირებით ზუსტად ესეა და რომ გზავნილები იყო ძალიან კაფეო მან მოუწოდა ხელისუფლების გადაცემაც წესიერი არჩევნების ჩატარებას საინფორმაციო სფეროს გახსნას და ასე შემდეგ რამდენად არის ქალბატონი კლინტონის ეს გზავნილები სავალდებულო შესასრულებელი საქართველოს ხელისუფლებისთვის ჩვენ უკვე მოგვისმენია რომ ისინი არ არიან თქო ჩვენი დირექტორები რასაც დაგვავალებენ ის გავაკეთოთ ეს არის რჩევები მეგობრული და ჩვენ ამას გავითვალისწინებთ ან არ გავითვალისწინებთ რამდენად თვლით რომ ქალბატონი კლინტონის ეს ვიზიტი შეცვლის რაღაცას ქვეყანაში უფრო მეტიც იყო იქ იყო რომ შედარება პარალელების გატარება იყო მიხეილ სააკაშვილის ხრიდან Washington Post-სა და Pravda-ს შორის იყო ესე ვთქვათ ობკომის დივნებსა და ამერიკის შეერთებული შტატების მაღალჩინოსნებს შორის ეს არის ნამდვილად რეალურად აგონიური მდგომარეობის ამ პანიკური მდგომარეობის შეიძლება აგონიურია მაგრამ გაითვალისწინებენ თუ არა კლინტონის მე მინდა გითხრათ რომ ამ გზავნილებს ხელისუფლება გაითვალისწინებს თუ არა მიუხედავად ამისა ქართველ ხალხს ექნება ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი ამ ხელისუფლებისთვის რომ ის შეცდომები რომელიც ამ წლების განმავლობაში განხორციელდა მათი მხრიდან ის უკანონობები რომელსაც ჰქონდა ადგილი და ძალიან ხშირ შემთხვევაში დანაშაულებრივი ქმედებები არსად უყვალოდ არ გამქრალა და ამის პასუხად ქართველი ხალხი საქართველოს მოსახლეობა გააკეთებს თავის არჩევანს. ანუ კლინტონის ვიზიტი არც ისე მნიშვნელოვანი არ არის. მე მაგი არ მითქვამ. მაინც ჩვენი საქმე ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ჩვენი საქმე აუცილებლად ჩვენ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ბუნებრივია საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერას უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს. დღეს საუბარი იყო შეეხო ასევე საერთაშორისო მონიტორებსაც მონიტორების რაოდენობის ზრდას მონიტორების შეძლების და გვარად ადრე ჩამოსვლას ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნამდვილად რეალურია რომ არჩევნებზე დარღვევების შემთხვევაში ამერიკამ ღიად გამოთქვას რომ არჩევნები ჩატარდა არასამართლიანად. რამდენად არსებობს საერთოდ ესეთი პრაქტიკა? ესეთი პრაქტიკა ჩვენ ვიხილეთ ბოლო წლების მანძილზე არაერთხელ ნამდვილად ამერიკის შეერთებულ შტატებს ისეთი სტრატეგიული პარტნიორისთვისაც კი როგორიც არის ხოსნი მუბარაკი რომელიც იყო აი უკვე აღარ არის ანუ მის პარტნიორად აღარ მოიაზრება იყო ხოსნი მუბარაკი მის დამი დამოკიდებულება ავტომატურად შეიცვალა როდესაც წინა პლანზე წამოვიდა ეგვიპტელი ხალხის ნება, ეგვიპტელი ხალხის დამოკიდებულება და ეგვიპტელი ხალხის განწყობა. მუდმივი არაფერი არ არსებობს. მეც ვთვლი რომ ხელისუფლებამ უნდა დაიწყოს ამისთვის მზადება, თუმცა მე აქვე მინდა თქვა რომ რეალურად მე მართლაც არავითარ შემთხვევაში არ მინდა რომ რაღაცა კიდევ კრიზისული და აპოკალიფტური სცენარებით განვითარდეს მოვლენები. ხელისუფლებას თუ შესწევს იმდენი უნარი რომ საერთოდ ვითარება მიიყვანოს თავისუფალ გარემოში არჩევნებამდე ხელისუფლებას ექნება შესაძლებლობა რაღაცა რაოდენობა ადამიანების ალბათ მაინც
დარჩება, რომელიც თulis რომ ეს არის წორი გზა, ეს არის მათი არჩევანი ბუნებრივია და დარჩება ეს რაღაც რაოდენობა, რომელიც მიცემს ხმას და ასე შეიძლება მხოლოდ წავიდეთ წინ, განვითარდეთ დემოკრატიულად, იმიტომ რომ როდესაც ერთი ძალა უდმივად თulis რომ ის არის ყველაფერში მართალი, ის არის. თუმცა შეიძლება თქვენ ხართ ის ძალა, რომელიც რომ მართალია და მას ეკუთვნის პარლამენტში დიდი უმრავლესობა. და ამიტომაც მე ვიძახი ზუსტად მაგას, რომ ხელისუფლებას აქვს შანსი და აქვს შესაძლებლობა, რომ მოვიდეს ქართულ პოლიტიკაში, დარჩეს პოლიტიკურ სივრცეში, როგორც ოპოზიციური ძალა და ნახავენ თვისობრივ სხვაობას. მე გარწმუნებ თამაში, მიმართავ მთელ მოსახლეობას, ჩვენს საქართველოს მოსახლეობას და მაყურებლებს, რომ თვისობრივად იქნება განსხვავებული ურთიერთ დამოკიდებულება ოპონენტებს შორის. Მომავალ პარლამენტში იქნება მხოლოდ და მხოლოდ ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე გადაწყვეტილებების მიღება და ჩვენ დაუმტკიცებთ ნაციონალურ მოძრაობასაც, თუ კი ისინი მოხვდებიან პარლამენტში, რომ ეს საკითხები, რომელიც ეხება თითოეულ ჩვენ მოქალაქეს, იქნება ეს სოციალური, იქნება ეს ჯანდაცვის, განათლების სფეროში, მხოლოდ და მხოლოდ გადაწყვეტილება იქნება მიღებული მათი ინტერესებიდან გამომდინარე და თუ ჩვენს ოპონენტებს ექნებათ უფრო ჯანსაღი აზრი, ექნებათ ჯანსაღი შემოთავაზებები, ჩვენ მზად ვიქნებით, რომ ეს გავითვალისწინოთ, მივიღოთ და აუცილებლად გადაწყვეტილებაშიც იქნება. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ დემოკრატია გამოიმარჯვებს, არჩევნების სამართლიანი ჩატარდება, მასთქერიც ჩვენს ინტერესებში შედის, ისევ ჩვენს სიგნალს ეხება, მათ შორის ალექსი პეტრიაშვილი, ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი, შემდგომ რუბრიკაში კი კვლავ ჰილარი კლინტონის საქართველოში ვიზიტზე. უფრო ზუსტად კი მის ინიციატივაზე, რომელიც საქართველოს სეპარატისტული რეგიონის მაცხოვრებლებისთვის ამერიკაში მოგზაურობის გამარტივებას ითვალისწინებს. მატრიცაში ისტორიკოსი პროფესორი გიორგი ანჩაბაძე, რეკლამის შემდეგ. Hillary Clinton-ის საქართველოსი ვიზიტის წინ პოლიტიკოსები და პოლიტოლოგები საქართველოს ხელისუფლებასთან და პოლიტიკური პარტიების ლიდერებთან შეხვედრებზე განსახილველ თემებზე გარკვეულ პროგნოზებს აკეთებდნენ. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ პროგნოზების უმრავლესობა ახტა. ამერიკის სახელმწიფო მდივანმა პრაქტიკულად ყველა იმ საკითხზე ისაუბრა, რაც მოსალოდნელი იყო. თუმცა ადვილად პროგნოზირებად თემებთან ერთად ჰილარი კლინტონმა მოულოდნელად საქართველოს სეპარატისტული რეგიონების საკითხიც წამოწია. ამასთან ამ შემთხვევაში სახელმწიფო მდივნის განცხადება ბევრად გასცა სტანდარტულ ფრაზას საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობის მხარდაჭერასთან დაკავშირებით და უშუალოდ კონფლიქტების მოგვარების გარკვეულ გეგმას შეიცავდა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო ომები, რომ უფრო ადვილი იყოს საქართველოსთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში მგზავრობა. ჩვენს საელჩოს დახმარებით, თბილისში ჩვენ ვეხმარებით ათასობით მასწავლებელს და სტუდენტს, ისწავლონ ინგლისური ენა და ისწავლონ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ ნაშრომში დღეს მე გამოვაცხადებ ეტაპებს, რათა გაუადვილოს სეპარატისტული რეგიონის მონების მოსახლეობას, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ეწვიონ. ჩვენ ხედავთ ამას როგორც წინ გადადგმულ ნაბიჯსაც მივახციოთ მშვიდობიანი და სამართლიანი მოგვარება იმ კონფლიქტებისა, რომელიც საქართველოსში არსებობს. ეს მიზეზი ამერიკის შეერთებული შტატებში ის პრიორიტეტად შეება. კონსტრუქციული ნაბიჯები ამგვარი მათ შეუძლიათ დაძაბულობაში ამცირონ, დობა შექმნან, ურთიერთობები გაზარდონ. ჰილარი კლინტონის და შესაბამისად ამერიკის ადმინისტრაციის ინიციატივაზე მატრიცაში ისტორიკოსი პროფესორი გიორგი ანჩაბაძე. სამშვიდობის ბატონო კი, მოულოდნელი განცხადება იყო, ნამდვილად არავინ არ ელოდა. რატომ ეხლა და რატომ აქ? თითქოს სულ სხვა საკითხების განსახილველად იყო ქალბატონი კლინტონი ჩამოსული. აი, რა თქვენი მოსაზრებები მაინც მესმის რთულია. რთულია, რა თქმა უნდა. Ну, შეიძლება ვითქვას, რომ ჯერ ერთი ეს უჩვენებს იმას, რომ დამოკიდებულება საქართველოს ამ ტერიტორიული პრობლემების მიმართ უკვე თანდათან უფრო მეტად აწუხებთ ალბათ დასავლეთში და უკვე აღარ არის საკმარისი სტანდარტული გამოთქმები, რომ უჭერენ მხარს ტერიტორიულ მთლიანობას და ასე შემდეგ. შესაძლებელია ეს მიმანიშნებელია იმისა, რომ უფრო რაღაცნაირად რეალურად ჩაერევა დასავლეთი ამ საკითხში. გარდა ამისა, განცხადება იმისა, რომ ამერიკა მხარს დაუჭერს ნეიტრალურ დოკუმენტებს, რომელიც საქართველოს შეიმუშავა და დაახლოებით გასული წლის შემოდგომიდან არის მოქმედი. ნეიტრალურ დოკუმენტებს დაუბრუნდე ცოტა მოგვიანებით, იმიტომ რომ ეს თემა შეიძლება ყველა მაყურებელმა არ იცოდეს უბრალოდ რას ნიშნავს ნეიტრალური დოკუმენტები. აქ მინდა უბრალოდ ჩაგეკითხოთ, პრინციპში შეიძლება იყოს ესეთი ვითარება, რომ ამერიკა ცდილობს მოაგვაროს ეს კონფლიქტები, თქვა, საქართველოს ნაცვლად, რადგან
მუდმივი დაძაბულობის კერა არ ქონდეს. Შეიძლება ესე განვიხილოთ ეს. Ну, საქართველოს ნაცვლად მოგვარებაზე არ არის საუბარი, მაგრამ შესაძლებელია უფრო რაღაც დია ხელი შეუწყოს მეტი იყოს მისი ჩართულობა, ვიდრე დაუშვათ მხოლოდ მხარდაჭერა საქართველოს პოზიციებისა. Ну, ესეც სულაც არ შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ მაინც და მაინც იგივე მიმართულებით გაგრძელდება, ესე იგი, შეიძლება რაღაც თავისი წამოაყენოს ამერიკამ ასეთ შემთხვევაში. Და მეორე ფაქტორი, მე მგონი, რისთვისაც იყო ეს განცხადება, რომ ეს უკვე საქართველოს ხელისუფლების მხარდაჭერა, იმიტომ რომ ეს დოკუმენტები, როგორც გითხარით, ვიტყვი ამაზე შემდეგ რა დოკუმენტებია, უკვე სადღაც რამდენიმე თვე არის, 9 წელიწადზე მეტია, რაც მოქმედებაშია. Მაგრამ ჯერჯერობით რამდენიმე სახელმწიფო აღიარა. Ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული სამოგზაურო დოკუმენტები, რომლებიც მიეცემათ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ამ თუ იმ მიზეზის გამო მოკლებული არიან რეალურ ოფიციალურ პასპორტებს. Ანუ საუბარი არის თქვა ადამიანებზე, რომლებიც ცხოვრობენ აფხაზეთის ან სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე. Ამ შემთხვევაში ასე. რომლებსაც ცხადი არსებობს აფხაზური პასპორტი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, აფხაზეთი არ არის აღიარებული ქვეყანა, ეს პასპორტი პრაქტიკულად ფარატინა ქაღალდია და მხოლოდ ამ მცირე ტერიტორიაზე მოქმედებს, მათი უმრავლესობა არის რუსეთის მოქალაქე. ხო, დაახლოებით 70%. 70%. შესაბამისად, თუ მე სწორად ვამბობ ამას, იმ შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ, იგივე ამერიკის შეერთებული შტატები გასცემს ვიზას ამ შემთხვევაში რუსეთის მოქალაქეებზე, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი აფხაზები არიან, გამოვა, რომ ეს არის გარკვეულწილად დისკრიმინაცია რუსეთის მოქალაქეებისა ეროვნული ნიშნით. შესაბამისად, შეიქმნა ეგრეთ წოდებული ნეიტრალური. ეს იქნება საქართველოს კანონების დარღვევა. Და საქართველოს კანონების დარღვევა. ამიტომ შეიქმნა ესეთი ნეიტრალური პასპორტი. Ну, საერთო ცნება ნეიტრალური პასპორტის ეს ახალი არ არის. ეს ჯერ კიდე მე-20 საუკუნის დასაწყისიდან მოდის. Ну, ზოგჯერ ექსპერტები ადარებენ ხოლმე ამას ნანსენის პასპორტებს. პირველად ამ პასპორტების გაცემა ვთიო ნანსენთან არის დაკავშირებული, ეს ცნობილი ნორვეგიელი მოგზაური, მკვლევარი და საზოგადო მოღვაწე. ეს იყო მათთვის, ვისაც არ ქონდათ პასპორტი საერთოდ აპატრიდებისათვის, რომ ესე იგი მათ ქონოდათ დოკუმენტები. მაგრამ ამისთან დოკუმენტებისგან განსხვავებით მაინც საქართველოს ეს სამოგზაურო ნეიტრალური დოკუმენტები მაინც მთლად ნეიტრალურად ალბათ არ ჩაითვლება. იმიტომ რომ მათ მართალია, მე მინახავს ეს როგორებიც არის, მათ მართალია არ აქვს ზედ საქართველოს წარწერა ან საქართველოს გერბი ან რაღაც, მაგრამ არის კოდი, რომელიც ესე იგი რაღაც ქვეყანას მიაკუთვნებს, რომელიც უკვე აშკარად აკუთვნებს ქვეყანას. მოდი ეს საკითხი ორ ჭრილში განვიხილოთ. ერთი ის, რომ ვთქვათ, რის მიღწევას ცდილობს ამერიკა იმით, თუ კი გაამარტივებს ვთქვათ ამერიკაში მიღებას აფხაზეთის ან სამხრეთ ოსეთის მოსახლეობის, მოდი ესე ტერმინები. Ანუ თვლიან თუ არა ისინი, რომ ამ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანები, რომლებიც ძირითადად რუსეთზე არიან ორიენტირებული, ვთქვათ, ნახავენ დასავლურ ცივილიზაციას, რაც მათ შეაცვლევინებთ აზრს, ვთქვათ, რუსეთთან ურთიერთობაზე და მოანდომებს დასავლეთში ჩართვას, ეს ერთი ვარიანტი, ვთქვათ, ეს შეიძლება ის იყოს მიზანი. Ну, ეს ძალიან ესეთი გამარტივებული ფორმით არის ახსნილი. Საერთოდ მე ვფიქრობ, რომ აი ეხლა ამ მომენტში სწორედ განცხადება ამისე, მე ვფიქრობ, რომ დაკავშირებულია იმასთან, რომ ხილარი კლინტონი რომ ჩამოვიდა საქართველოში, რაღაც ისეთი გზავნილი ჩამოეტანა. როგორც გითხარით, უკვე რაღაც პერიოდი არსებობს ეს ქართული დოკუმენტები, მაგრამ არ არის საკმარისი მარტო დაუშვათ, რომ საქართველოს ასეთი დოკუმენტები შეადგინოს. უნდა იყოს აგრეთვე მზაობა უცხოეთის ქვეყნებისა, რომ მათ ჩათვალონ ეს დოკუმენტები როგორც კანონიერი დოკუმენტები. თუმცა ევროპაში იყო მცდელობა ასე. იყო რამდენიმე ქვეყანა აღიარა, არა მარტო ევროპაში, იაპონიამ მაგალითად აღიარა, ევროპაში აღიარა, ჩეხეთმა, შემდეგ ბალტიის მგონი ორმა ქვეყანამ, ნუ 4-5 სახელმწიფო იყო ამ ბოლო დრომდე ყოველ შემთხვევაში. ხოლო როდესაც ამერიკამაც გააკეთა, ეს უკვე ამერიკის მხრიდან იმ გამოიწვევს, მე მგონი, ასეთი ნაბიჯი იმას, რომ დაჩქარდება და უფრო მეტი დასავლეთის ბლოკის უფრო მეტი სახელმწიფო აღიარებს ამ დოკუმენტებს.
Titon Abkhazetshi ra ganqoboa batonqia tken gaqt urtiertoba randomnat dainteresebulni arian iseni pirulikshi miigon es neutraluri pasporti da shemdeg tvat gavidin sazogvel sabolo jomshis matematika da Abkhazetshi am saketxebze ar milaparakia me 1-5-6 tve ar qopilvari kha magram me vitsi ik rogori ikneba amase ganqobileba es ikneba negativuri ratkmonda negativuri ikneba rogorts mokmedi de facto khelisoplebis khridan aseve sazogadoebis parto წრეებში და ამიტომ მე ვერ არ მგონია რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ისარგებლოს ამ დოკუმენტებით. თუმცა ამერიკაში სწავლის პერსპექტივა დიახ, მაგრამ თუ ვინმე მისარგებლა ვიღაცები ახლა თითქოს არის ცნობები რომ უკვე რამდენიმე ათეულმა ეს ნუ ჩვენი ქართული მხრიდან ვიცი რამდენიმე ათეულმა ამ ორივე რეგიონის წარმომადგენელმა აიღო, მაგრამ შედეგი რა იქნება ამისი? ესენი წავლენ, გამოიყენებენ ამას, მაგრამ არსად არ განაცხადებენ და ყველაფერი დანარჩენი ისევე დარჩება როგორც აქამდე იყო. ფიქრობთ რომ ამ პასპორტის აღება, ვთქვათ, იქ ადგილობრივ ადამიანებს შეიძლება რამე პრობლემა შეუქმნას საზოგადოებაში? საზოგადოებაში შეუქმნის ალბათ პრობლემას, იმიტომ რომ ეს განხილული იქნება. იქ იმდენად დაწოლა არა მარტო დაუშვათ ვერტიკალური არის დაწოლა ამაზე და იმდენად შეიძლება ვერტიკალურიც არ არის, როგორც ნუ აი სწორედ პარალელური მხრებიდან, ისე იგი საზოგადოებიდან, იმიტომ რომ ესე იგი ძალიან დაძაბულია სიტუაცია იქ. ოპოსტ საომარი ფაქტორი არ არის დაძლეური, სულ ყოველ წამს, ყოველ მომენტში ვაწყდებით იქ, რომ აი რაღაც დაძაბულობა ისევ ქართულ და ქართულ-აფხაზური ურთიერთობების საკითხებთან და ამიტომ ეს რა თქმა უნდა თუ ვინც აიღებს ამ პასპორტს, მას შეიძლება ამაზე მოღალატეობა ჰქონდეს, უსიამოვნო საუბარი თავის ახლო ნათესავებთან, დაუშვათ მეგობრებთან და ასე შემდეგ. Და მე ვფიქრობ ანალოგიურად ცხინვალშიც ასე იქნება. რატომ დაჭირდა ამერიკას თქვენი აზრით, რა თქმა უნდა, ესეთი ჩარევა ამ დონის? საქართველოს ხელისუფლებას არ აქვს სტრატეგია აფხაზეთთან და ოსეთთან მოლაპარაკების და შესაბამისად ამერიკამ დაიწყო ამის თავის თავზე აღება? ეს შეიძლება? არა, ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს. ეს ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ შესაძლებელია, რატომ გაკეთდა ასეთი ხმამაღალი განცხადება ასეთ მომენტში. შესაძლებელია, რომ რაღაც ამერიკას თავისი სტრატეგია ჰქონდეს და ამაზე დაიწყოს, ესე იგი, მისი იგი წერეთელმა მაგალითად განცხადა, რომ ჰილარი კლინტონის განცხადება სეპარატისტული რეგიონების მოსახლეობის ამერიკაში ჩასვლის გამარტივებასთან დაკავშირებით ხელისუფლების სტრატეგიასთან უნისონშია. რა სტრატეგიაზე ამ შემთხვევაში საუბარი? Ну, მე არ მესმის ახლა თუ საქართველოს ხელისუფლების სტრატეგია იმაშია, რომ რა შეიძლება მეტი აფხაზი ჩავიდეს და ოსი ამერიკის შეერთებულ შტატებში, მე ვერ ხედავ ამითი რა შეიძლება მაგას. ეხლა უბრალოდ ის აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლება არ არის დაინტერესებული მოხდეს აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში მცხოვრები ადამიანების იზოლაციაში. ეს მართალია, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს დაინტერესებული. არა, უკვე არ არის და შესაბამისად ცდილობს, რომ გახსნას მათთვის რაღაც სივრცე. ხო, მაგრამ არის ეს ცდილობა რეალურად? რამდენად აი ეს დოკუმენტები გახსნიან საეჭვოა? ეს რო იყოს დაუშვათ ასეთი ნეიტრალური დოკუმენტები გაეროს მხრიდან, მაშინ ის უფრო იქნებოდა იქ მათთვის მისაღები, როგორც ანუ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ თქვა აფხაზეთის სამხრეთ ოსეთის მოსახლეობას არ სურს დასავლეთთან კონტაქტი. საუბარი იმაზე, რომ მათ არ სურს საქართველოსთან იყვნენ ასოცირებული. იქ სწორედ დასავლეთში ესმით კარგად ეს და მე მგონი ქართულ მხარესაც უნდა ესმოდეს, რომ რაც უფრო მეტად ჩაუკეტავთ გზას აფხაზებს და ოსებს, ნუ აფხაზებზე ვილაპარაკოთ მაშინ დასავლეთისაკენ, მით უფრო მათ დარჩებათ ერთადერთი გზა, რომელიც რუსეთისკენ წაიყვანს. ამიტომ ჩვენთვის ჩვენ ინტერესებში შედის ეს, რომ რაც შეიძლება მეტად, ესე იგი, გავაფართოვოთ ეს გზები, მაგრამ მე ვშიშობ, რომ აი ეს სამგზავრო დოკუმენტები ამის თანასის სიტუაციას ვერ შექმნიან. ესეთი რამინდა კითხოთ, ბატონგია, არსებობს ესეთი პირობითი საზღვარი, ხო? დიახ, დიახ. დე ფაქტო საზღვარი, როგორც ესე დავარქვათ. ინგური საზღვარი. რომელიც ინგურზე გადის, დიახ. გასაგებია, რომ თქვა, იქით ამ მხრიდან დგას რუსეთის სამხედრო ნაწილი, დგას რაღაც საბაჟო აფხაზური. აქეთ ამ მხარეს დარჩენილები, ანუ თბილისის მხარეს დარჩენილები, მაინც გარკვეულწილად გადადიან აფხაზეთში, ხო? იგივე გალის მოსახლეობა გადადის პერიოდულად. დიახ, გალის ერთადერთი. ადამიანები, რომლებსაც სოხუმში სახლები აქვს, მე ვიცნობ რამდენიმე სოხუმს, და პერიოდულად გადადის. უმეტესად ეს ეხება საცხოვრად მოხუც ადამიანებს, რომლებსაც არ ერჩიან და თქო კონფლიქტის მონაწილეობა არ განიხილავენ. რაღაც სირთულეები არის იქით ამ მხარეს. დიახ.
თუ არის ჩვენ მხრიდან გახსნილი, მოდი, სანამ ამერიკაში გაფრინდებიან და თქვათ ბრუსელში, რამდენად გახსნილია საქართველო აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებისთვის? რამდენად უპრობლემოდ შეუძლიათ მათ შემოვიდნენ ჩვენს ტერიტორიაზე? რამდენად არის ეს გაცხადებული, რომ თქვათ ენგურის ხიდი ღია ნებისმიერი გადმოსვლელისთვის? თქვენ შეგიძლიათ გადმოგზავნდეთ, თქვათ ჩახვიდეთ ზუგდიდში, ან თბილისში, ან თელავში, ან კიდევ სადმე ბათუმში მოგეთ. ფორმალურად ეს აკრძალული არ არის. ითვლება, რომ ის მხარე არის საქართველოს შემადგენელი ნაწილი, იქ ცხოვრები ადამიანები არიან საქართველოს მოქალაქეები და მათ შეუძლიათ თავისუფლად ჩამოსვლა. მე ამ საზღვარზე დავდივარ 98 წლიდან. თავდაპირველად აქ საქართველოს მხრიდან არავინ არ იდგა. ერთი რუსი მშვიდობის ყოფილი იდგა ხოლმე საზღვართან, რომელიც არც ნუ შეიძლება სიგარეტი ეთხოვა თუ ჩაივლიდი, მეტი არაფერი. მაგრამ ბოლო წლებში იქ სამსახურების, ესე იგი სამწარმომადგენლები ზიან სხედან ქართველები, რომლებიც ამოწვებენ პასპორტს და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის რაღაც როგორც აფხაზურ მხარეზე რო გადახვალ, იქ უნდა კონდეს სპეციალური საშვი და ასე შემდეგ. აქეთ არ არის, მაგრამ იქიდან გადმოსვლელი ადამიანები, ეხლა ძირითადად აი ქალები და დენ მოხუცები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მათთვის ცოტა აი დაძაბვას იწვევს მათთვის, რომ აი ეს ქართველები მაგალითად ხო აფხაზები ნაკლებად უფრო გამოდიან, ქალები უფრო ქართველი ქალები, თქვა დაუშვათ იქ სოხუმშია გათხოვილი, იქ ცხოვრობს, მაგრამ აქ ნათესავებთან ჩამოდის, ეს ხშირად არის. აი მათთვის ცოტა აი ეს დისკომფორტს იწვევს ის, რომ მათი საბუთების შემოწმება ხდება რაღაცა, ეს მე ვიცი, მე მათგან გამიგია, თორემ მოგახსენეთ, რომ ფორმალურად თავისუფალია. ბატონო, მინდა ბოლოს ესეთი რამ კითხოთ, ჩვენ ვისაუბრეთ თქვა ჰილარი კლინტონის განცხადებაზე, ვისაუბრეთ თქვენი აზრია, რომ ეს მაინც და მაინც ხელს არ შეუწყობს თქვა შედეგს მე ვერ ხედავ. მე მინდა გაგახსენოთ, რომ რაში ხედავთ თქვა შედეგს, რა შეიძლება გაკეთდეს? აი თქვენი მოსაზრება რა არის? რამ შეიძლება რაღაც გარკვეული გარდატეხა შეიძლება? იცით რა არის? რაც დრო გადის, უფრო და უფრო მცირდება ის რისი გაკეთება შეიძლება. ერთი 10-12 წლის წინ მე აფხაზებისგან გამიგია, რომ ნანსენის პასპორტები მათთვის იქნებოდა ბედნიერება და მისრება და ასე შემდეგ. დღეს უკვე ნანსენის პასპორტებს თუ უწოდებთ, აი გაეროს გაცემულ დოკუმენტებს, უკვე ესეც არ ვიცი, როდესაც აფხაზეთი ნუ ნაწილობრივ აღიარებულია. მართალია ეს ნაწილობრივი საკმაოდ მცირეა, მაგრამ ნაწილობრივ აღიარებულია. 2008 წლის მერე სიტუაცია შეცვლილია. დღეს არც ვიცი დაუშვათ, აი გაეროსგან თუ წამოვა ასეთი ინიციატივა თუ ესენი რაღაცაში, ესე იგი ძალიან იქნება გამოხმაურება. ასევე მინდა ვთქვა, რომ არსებული ესე იგი საბუთები არაფერ რეალურ რაღაც ცვლილებას არ შეიტანენ. მინდა გაგახსენოთ ძველი პასპორტები რო იყო, ბორჯალოიანი პასპორტები, იმათ აფხაზებმა ბევრმა აიღეს საკმაოდ, ნუ შეიძლება რამდენიმე 10-ულმა თუ 100-ულმა, მაგრამ ნუ გამოიყენეს, თორემ მეტი თქვენ კარგად იცით, რომ არაფერი მეტი ისეთი არ მომხდარა. მე ვფიქრობ, რომ ეხლაც ასეთი არ იქნება. იმისთვის თუ რა შეიძლება გაკეთდეს, ეს ცოტა რთული საკითხია, რომელიც აი ეს სალაპარაკო ცოტა ძნელიც არის, იმიტომ რომ ყოველი ნათქვამი სიტყვა კიდე 10 სხვა შეიძლება საკითხს წარმოქმნიდეს, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უნდა სერიოზულად იყოს მოფიქრებული. უნდა იყოს მაქსიმალურად ისეთი, რომელიც ნაკლებ გაღიზიანებას გამოიწვევს იქით ამხარეს. ახლა შეიძლება იგივე ჩვენ მომაყურებელი ზოგიერთი გაღიზიანდეს, რომ რა არის ეს, რატო ვეველებით თავს და ისეთ რამ. უბრალოდ იგივე ჰილარი კლინტონის ლეონდელ განცხადებებს რუსეთის ჯარების აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე ყოფნისთან დაკავშირებით უკვე მოყვა დე-ფაქტო ხელისუფლების, სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების კონტრგანცხადება, სადაც ისინი ჰილარი კლინტონის სუვერენული ქვეყნების შიდა საქმეში ჩარევას აბრალებენ. ანუ შესაბამისად მისი ეს ინიციატივაც ჩაიკარგა ალბათ იმ დაპირისპირებაში, რომელიც არსებობს. ამიტომ გეკითხები, თქო, რაღაცა ალბათ არსებობს, რაღაც გზა, რომელსაც თქვენს გიფიქრიათ მათ შორის. კი, როგორ არა, მიფიქრია, მაგრამ მაგაზე საჭირო არის, ესე იგი, მაინც რაღაც კოლექტივ, რაღაც ჯგუფმა უნდა იფიქროს, უნდა სერიოზულად ხელისუფლება უნდა ფიქრობდეს და ყოველთვის ამ დროს არის საჭირო გათვალისწინება იმ აზრის იმ ხარისა. ანუ უნდა ყოველთვის თავი დავაყენოთ მათ ადგილზე და როგორი იქნება იგივე ეს დოკუმენტი. ნუ სამწუხაროდ დღეს ასეთ სიტუაციაა, რომ საქართველოდან მომავალი მათ არაფერი არ უნდათ
ეშინია დანაელებისო ეს ლაუკონის სიტყვები როა. ხო და აი ამიტომ არის საჭირო ისეთი ტაქტიკის შემუშავება, რომ ნაკლებად იყოს ასეთი გამოხსენებელი. დიდი მადლობა ბატონ გია, მაინც იმით გამოთქვამ, რომ თქვა საერთაშორისო თანამეგობრობის უფრო ფართო მონაწილეობა რაღაც გარკვეულ ცვლილებებს შეიტანს. ადრე თუ გვიან მე ვიცი რომ ქართულ აფხაზური ურთიერთობები მოგვარდება, სხვანაირად არ შეიძლება, მაგრამ ჩვენ გვინდა ისე მოგვარდეს რომ მალე იყოს. დიდი მადლობა. გია ანჩაბაძე, პროფესორი, ისტორიკოსი იყო ჩვენი სტუმარი მადრიდის შემდეგ ნაწილში პრეზიდენტის ახალი ეკონომიკური პროექტის ქუთაისის აეროპორტისა და ევროპაში IAP ავიაკომპანიის საშუალებით ფრენის შესახებ. რამდენად რეალურია პრეზიდენტის დაპირება ევროპაში 37 ევროთ მოგზაურობის თაობაზე? მადრიდში ეკონომისტი შოთა მურგულია რეკლამის შემდეგ. ხალხის ხარჯზე გაგსუდნენ და დასუქთნენ, დახარბნენ წუთიერ შემოსავალს. ასეთი ეპითეტებით შეამკო საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ კოპიტნარის აეროპორტის გახსნისას საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიები, რომლებიც რეგულარულ რეისებს თბილისისა და ბათუმის აეროპორტებიდან ასრულებენ. სამაგრიეროდ ახლად გახსნილი ქუთაისის აეროპორტი პრეზიდენტის დაპირებით მოგზაურობის მოყვარულთათვის ნამდვილი ოაზისი გახდება. ქართული ავიაციის მზიურ პერსპექტივებზე საქართველოს პრეზიდენტი თითქმის 20 წუთის განმავლობაში საუბრობდა. თუმცა ყველაზე მთავარი გზავნილი ავიარეისების სასწრაფო გაიაფება და არსებული ავიაკომპანიების სიხარბე იყო. 22 ევროთ ტაქსი არ ჩამოგიყვანს ხაშურიდან ქუთაისში. და ახლა ბოინგი ჩაგიყვანს ევროპაში. აი ეს არის ამ აეროპორტის თავარი დანიშნულება. აი ამიტომ იდება აქ ფული. აი ამიტომ გადმოვიდა აქ პარლამენტი. ამიტომ შენდება აქ წყალტუბო აქედან 7 კილომეტრში, იმიტომ რომ ეს არის ასევე წყალტუბოს აეროპორტი. ეს არის საირმის აეროპორტი. ეს არის აბასთუმნის აეროპორტი. ეს არის ახალციხის აეროპორტი, რომლამდე კეთდება გზა. ეს არის ვანის აეროპორტი, რომელშიც კეთდება ძალიან მაგარი ტურისტული ცენტრი და ფული იდება ახლა ტურისტულ ინფრასტრუქტურის გაკეთებაში. ეს არის ასევე ზესტაფონის აეროპორტი, რომელიც აქვე არის. ეს არის სამტრედიის, ბაღდადის აეროპორტი. და ეს არის თრიალა საქართველოს აეროპორტი, იმიტომ რომ ამ ფასის პირობებში ან თბილისი დაუკლებს ფასებს, ან დამგზავრები თბილისიდან დაიძრებენ ქუთაისში, ან ბათუმი დაუკლებს ფასებს, ან დამგზავრები ბათუმიდან დაიძრებენ თბილისში. აღვლაპარაკობ იმაზე, რომ მესტია განვითარდება ამ აეროპორტის შედეგად, ანაკლია განვითარდება ფოთისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, სანამ ფოთის აეროპორტი გაიხსნება უახლოეს თვეებში, გურიამ თრიალობაში ურეკმა ბახმა, რომ ამ აეროპორტით ისარგებლოს, სამეგრელმა ამ აეროპორტით ისარგებლოს. ეს არის მართლაც ფანტასტიკის ზღვარზე რაც კეთდება აქ ქუთაისში და ეს ემსახურება იმას, რომ ხალხს გაუადვილოთ ცხოვრება, იმიტომ ხალხს ბევრი სხვა პრობლემა აქვს. ყოველდღურად უხდება ეკონომიკურ გასაჭირთან გამკლაება, ეს უკვე არის ძალიან კარგი დასაწყისი. იმიტომ რომ აქ უნდა ჩამოვიდეს უკვე 100 000 ტურისტი ასევე და დათქმეს აქაურობით. და ეს თითეულ აქაურ ოჯახს გაუმართავს ხელს. როგორც ჩანს, 37 ქართული ავიაციისთვის საკრალური რიცხვია. ან შესაძლებელია პრეზიდენტი კოლექტიურ არაცნობიერში დალექილ მოგონებაზე თბილისი-მოსკოვის რეისის ღირებულებაზე აპელირებს. ნებისმიერ შემთხვევაში 37 ევროპაში გადაფრენის პერსპექტივა ძალიან მომხიბვლელად გამოიყურება. ქუთაისში ჩასვლას პრობლემა არ არის, თუკი მცხეთის შემდეგ მეტროს მორიგი გაჩერება კოპიტნარი გახდება. IAP ავირა რეისები ევროპაში უკვე დიდი ხანია სტანდარტულ მომსახურებად იქცა. თუმცა იმავე ევროპაში კიდევ ერთი სტანდარტი მოქმედებს, რაც ნამდვილ, თუნდაც არაპირველ ევროპელებს კავშირის ფარგლებში გადაადგილებას უმარტივებს. ევროპის მოქალაქეებს მეზობელ ქვეყნებში სამოგზაუროდ ვიზები არის საჭიროებად. თუმცა ამბავი, რომელიც გამოუტოვა, იმიტომ რომ მეთქი მაინც გახდები. ეს იცით რომ ბერლინში არის კონცერტი Radiohead-ის ივლისის დასაწყისში და უამრავმა ქართულმა ჩემდა სასუხავად გამოთქვა სურვილი გასულიყო ამ კონცერტზე და სამწუხაროდ არ მისცეს ვიზები ძალიან ბევრს და ძალიან აღშფოთებული ვარ, იმიტომ რომ მახსოვს ერთი ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენელი გვარს არ დავასახელე. შარშან გამოდიოდა და ისე სიხავლით გვანსონდა ხოლმე, გამარტივდება, ისე გამარტივდება. გამარტივდება. ასეთი რთული არასოდეს არ ყოფილა ქართველისთვის უცხოეთში მოხვედრა და 60 გვერდი უნდა შეავსო და ისე ან მოგცემენ ან არა ყველა ძალიან გართულდა. ეს თვითონ საერთო არის საკმაოდ ისეთი გიგი. არ არის ზოგი საერთო რომელიც უფრო ახალ ფაქტებს ისე რა ქვია თვითონ შემო. არა მხოლოდ ფოტოშოპის და ესე იგი მაშინ გამოვალ მდგომარეობაში ვართ ხა Radiohead-ის მოსასმენად იქ ვერ მოხვდები ბერლინში და Radiohead-ია კარგი ვერ მოხვდები და საწავიეთ ახლა ვიეროთ ასე წინ და უკან ქუთაისამდე და უკან რამოდენდე გუშინ ოპერა აირზე წასულიყავ და თუ ჩვენი მეკავშირე და მეგობარი ხალხია ეგენი მაშინ გაგვიხსნან კაცო რა არის ჩაკეტინგ და იზოლაცია არ მინდა მე მინდა დაანჩეს სამყაროს ერთად ცხოვრება მე მგონი მარტივია
რამდენი ხალხი მოვიდა და მივიღეთ ხმა, ვინმე მოთხოვა მაგათ ვიზები ან ბერძნებს ან ებრაელებს ჩვენთან რომ მოდიოდნენ რო უჭირდათ. რო გვიჭირს იმიტომ მივიდივართ თორე აბა. აქ რადიოჰედი არ ჩამოვიდა, მაგით მოვიდა ისას. რატო რა? მოკლედ. Ну ჩამო მაპატი მარა ისე ჩამოვა გაჭირი ხარია ხო იცი შევონაზე რო გადადგა რა მეგონა რომ თბილისობა აღარ ჩატარდებოდა და ტანემარი აღარ ჩამოვიდა იმის რომ 40 ჯერ ჩამოვიდა ტანემარი და თბილისობა ყოველშემოთ გომაზე აღარ შევიდა თბილისობა ტარდება ტანემარია ჩამოდიოდა ბილეთები ისე 37 ევრო ამჯერად უბრალოდ ეღირება და თათურაშვილი რა თქმა უნდა ემოციური ადამიანია ახალი აეროპორტისა და IAF-ის ფრენის პერსპექტივებზე კი უფრო სერიოზულად მატრიცაში ეკონომისტი შოთა მურულია შოთა საღამოშვიდობისა თეორიული კითხვით მინდა დავიწყო. საერთოდ რა ფენომენია IAF-ი ფრენა, IAF-ი რეისები. Ну, საიდან ხდება, რომ მართლაც არსებობს ევროპაში ყველა მიცის 15 ევროთ, 15 ფუნტად ხალხი დაფრინავს, თქო, ქვეყნიდან ქვეყანაში. კი ბატონო, არის, ანუ არიან ავიაკომპანიები, რომლებიც ანუ მასშტაბის ეფექტზე არიან გათვლილი და თითქმის სულ სავსე არის მათი ანუ მგზავრების რაოდენობა ყოველთვის მაქსიმუმს აღწევს, თუმცა აქაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძირითად კომპანიებს აქვს დიფერენცირებული ტარიფები. ანუ ის, რომ ფასი არის, ვთქვათ, 15 ევროდან 25 ევროდან, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ამ ფასად შეიძენს, არამედ ხდება რაღაც რაოდენობის გამოყოფა. ვთქვათ, იგივე შემთხვევა არის საქართველოს გაცილებით ძვირი ფასიდან იწყება, მაგრამ იგივე თურქეთის ავიახაზები იქნება თუ შემდეგ გააჩნია რამდენი ადგილია დარჩენილი და ფასები იქ უკვე საკმაოდ მნიშვნელოვნად იზრდება. ანუ ესაა ჯერ ერთი ფენომენი, მეორე არის რომ ანუ სავსე არის ყოველთვის და ანუ დანაკარგი ნაკლები აქვს, ანუ რეალურად ერთი დამატებით მგზავრის სრული დანახარჯი, ანუ დამატებით კომპანიას თითქმის არაფერი არ უჭდება. პლუს აქ არ არის კვება, თუმცა ხშირ შემთხვევაში არის რომ თუ თვითონ მოითხოვს შეიძლება გადაიხადო და ანუ იო მაგპრინციპით პეგასუსი დაფრინავს. პეგასუსის დაფრინავს. ანუ ეს არის ძირითადი პრინციპი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მოთხოვნა უნდა იყოს, რომ ესეთი რეისი დაინიშნოს და ეს იყოს ზოგადად კომპანიისთვის მომგებიანი. ანუ ეს არის ეგეთი ფენომენი, თუმცა ის რომ 15 ევრო შეიძლება შორმანძილზე ფრენა, ეს არარეალურია, გამომდინარე ელემენტარული თვით ღირებულებიდან გამომდინარე, ანუ იქა საწვავი, იქ არის ხელფასები გადასახდელი და პლუს ამას აქ არის მოსაგრებლები აეროპორტის მომსახურება და ასე შემდეგ. ხშირად არის, რომ შესაძაც ბილეთს ვიღებთ, არის რომ სხვადასხვა ფასებია, შემდეგ კალკულაცია ხდება და ზოგადად ავიაკომპანიის ფასს ემატება ეს კალკულაცია. ხა ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, რომ გავიგოთ რა ფასზე იყოს საუბარი ამ განცხადებებში. Ну, პირდაპირ იყოს საუბარი, რომ 22 ევრო იღირება თბილისიდან კიევამდე და ამას დაემატება 15-20 ევრო. უკვე დასავლეთ ევროპამდე. ანუ 40 ევროს ფარგლებში 37 იყო, ნახსენები 37 ძალიან საინტერესო რიცხვია, ხო? ძალიან საინტერესო შემოთავაზებაა, იმიტომ რომ ეს რეალურად იმ ადამიანებს, ვისაც ხშირად უწევს ფრენა, რა თქმა უნდა, ძალიან საკმაოდ დიდ ჩაღავადს გაუკეთებს, თუმცა რამდენად რეალურია ეს? აი, რამდენად რეალურია ეს? შემდეგ გამოჩდება. Ну, აქ რეალურია. თავის დროზე, როდესაც თბილისის აეროპორტი ეხსნებოდა, ბათუმის აეროპორტი ეხსნებოდა, პრეზიდენტი სააკაშვილი მაშინაც გამოდიოდა არანაკლებ მგზნებარე სიტყვით უნდა ითქვას და ამბობდა რომ იწყება ახალი ერა საქართველოს ავია, როგორ ვთქვა, ავია ცხოვრებაში, ესე ვთქვა. და რომ აი ეხლა გაიხსნება ეს აეროპორტები ჩვენი ფრენ გუშინელ გამოსვლაში, გაქსულებულები, გასუქებულები ხალხის ხარჯზე, ხალხის სისხლით, ანუ რაღაც გარკვეულწილად ეს ბიზნესზე შეტევასაც გავს, შეიძლება ითქვას. უნდა აღვნიშნოთ, რომ ხა სახელმწიფოს რაღაც ჩარევის ფუნქცია ყოველთვის აქვს, თუმცა ეს არ უნდა იყოს, რომ რაღაც დაანგრიოს ბიზნესი და ზოგადად კონკურენციის პირობები შელახოს. აქ ცოტა წინა პერიოდიდან უნდა მოყვეთ, იგივე რას თქვენ ახსენეთ, ვინ მიიღო გადაწყვეტილება იგივე იმ შენებლობასთან დაკავშირებით, მართვაში გადაცემასთან დაკავშირებით, ხარჯების გამოკვეთასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ის კომპანია, რომელმაც მიიღო ეგეთი პირობები, და ამ საქმიანობით მოგებას იღებს, რატო გააიაფებს თუ არ მოხდა კონკურენციის განვითარება. ანუ ეს ისეთ სფეროა, რეგულირებადი სფეროა, შესაბამისად სახელმწიფო რა თქმა უნდა ხელი უნდა შეუწყოს კონკურენციის განვითარებას, თუმცა ეს არ უნდა იყოს პირდაპირ მითითება რაღაც დაჩაგურაზე, რომ უნდა სპეციალურად დაწიოთ ბაზები, იმიტომ რომ საბაზრო ეკონომიკაში ეს ამ იწოდება მოთხოვნაზე დამოკიდებული. შესაბამისად ის ფასი არის კი ჩვენთან მიწოდება მოთხოვნაზე ეს ყველაფერი დამოკიდებული. მოდი ესე ვთქვათ, ეს არის დღევანდელი მდგომარეობით საკმაოდ ესეთი
ელასტიკური მოთხოვნა. ანუ ეს ნიშნავს ადამიანს თუ უნდა გაფრინდეს იქ საქმე აქვს, ძირითადად ეხა სასეირნოდ ბევრი ვერ დადის, არამედ დადიან საქმეზე, დადიან ანუ მიფრინავენ სასწავლებლად. შესაბამისად იმ ადამიანებს ეს 100 დოლარით მეტი იქნება თუ ნაკლები იქნება, მართალია შეიძლება უჭირდეთ, მაგრამ ნუ ვერ გადადებენ ამ ფრენას. შესაბამისად იმ კომპანიასაც ეს ყველაფერი იცის და ეგ არ ნიშნავს ეკონომიკაში რაღაც ზემოგების მიღება, არამედ აქაა საუბარი არის მოთხოვნა. შესაბამისად რაციონალური გამოთვლები. რაციონალური გამოთვლები არის. ახლა ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ, რატო არ შემოდიან სხვა კომპანიები და ასე შემდეგ და აქ რამდენად წავაწყდებით იმას, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილებით თავიზურზე იგივე თბილისის აეროპორტის, ბათუმის აეროპორტის რეაბილიტაცია აშენება და ასე შემდეგ ისეთი გარიგების დადება მოხდა თვითონ აეროპორტე, ანუ მართველ კომპანიასთან, რომ მათ მალე შეუძლიათ გამოქვითონ ხარჯები. ეს უბრალოდ შეთანხმება ხა იმ კომპანიას ვერც ვერ დაუბრალებთ, ან მან მიიღო ესეთი პირობა, რომ ჩაედო ინვესტიცია, განეხორციელებინა ეს ყველაფერი. ის კიდე მაქსიმალურად ცდილობს, რომ რა თქმა უნდა თავის ტარიფი არ დაწიოს. შესაბამისად ფრენის ღირებულება ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ჯამში რა გადავიხადეთ. ახლა ჩვენც მაგალითად იმდენად საინტერესო არა, რისგან შედგება ეს ფასი. ჩვენც საინტერესოა, რამდენად შემიძლია ჯამში ჩავფრინდე ან ჩავფრინდე. ანუ მე მგონია, რომ ეს არის თავის დროზე არასწორად გააზრებული პოლიტიკის შედეგი, ახლა რომ ეგეთი მაინც ვერი არის ფასი. და ვერ მოხდა. პრაქტიკულად მიდის რაღაც არსებობს ცდელობა, რომ ეს გამოსწორდეს. ის გასწორების ცდელობა მიმდინარეობს, თუმცა ამისთვის თანხები იხარჯება. ეს საჯარო ფინანსები არის მიუხედავად იმისა, რომ გადაეცემა თქვათ მართვაში სხვა კომპანიას და აქვე მისმება კითხვა, რომ ამ პოლიტიკით საჭირო არის ზოგადად საქართველოსში ამდენი აეროპორტი. თუ კი ბოდიშვილი ესეთი კითხვა მაქვს, თუ კი ერთხელ შეცდა სახელმწიფო ამ შემთხვევაში, ხო, აი სახელმწიფოზეა საუბარი. სახელმწიფომ ჩადო ეს ინვესტიციები, სახელმწიფომ იპოვა მართველი კომპანია, სახელმწიფომ გააფორმა ის ხელშეკრულება, რომელიც არსებობს და ასე შემდეგ. სახელმწიფო ამ შემთხვევაში, ვთქვათ, მაშინას თორშტები ვერაკობალია იყო ეკონომიკის მინისტრი. ცოტა ადრე იყო ეს. პრეზიდენტი ისე ვის იყო, და მთლად ეს უფრო ადრე არისო. ეხლა ახალ პროექტს აკეთებენ. რამდენად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს პროექტი იმაზე უფრო წარმატებული იქნება? არსებობს ამის წინაპირობა ჯერჯერობით, რასაც თქვენ ბრძანებთ შეცდომებზეა ეს ყველაფერი. ზოგადად ჩვენი მთავარი პრობლემა არის, რომ არ ხდება სწორი, ანუ დაგეგმვა არ ხდება, ანუ ხდება სპონტანურად გადაწყვეტილების მიღება და არ არის წინასწარ გათვლილი რა ეფექტია, ტრაფიკი რამ ხელა შეიძლება იყოს. შეიძლება იტყვიან, რომ ეს ძალიან რთული დასათვლელი, მაგრამ ნუ ხელისუფლებაში ემიტო ხარ და საჯარო ფინანსებსაც ემიტო განკარგავ, რომ ძალიან ყველა თეთრი დეტალურად გათვალო და რა შედეგს მოიტანს. დაახლოებით ფასები როგორ შეიძლება შემცეს. ამის ბევრი მეთოდი არსებობს. Ну, ახლა ცოტა რთულია, მაგრამ არსებობს. იგივე აქ მინდოდა უბრალოდ მეთქვა თავი, როცა თბილისის აეროპორტი შემდებოდა და იყო რამდენი ასაფრენი ზოლი ყოფილიყო, რამდენი გასასვლელი, ანუ რამდენი გეიტი ყოფილიყო, მაშინ ოფიციალურად ითქვა, რომ საქართველოს მეტი დიდი აეროპორტი არ ჭირდება, იმიტომ რომ მაქსიმუმ 10-15 წლის განმავლობაში ნაკადები ამ რაღაც რაოდენობაზე მეტად ვერ გაიზრდება. Ну, я хмеу вхედავ, რომ რაღაც ძალიან გადავაჭარბეთ იმ ჩვენებს, რაც მაშინ გათვლა იყო. Ну, გამოდის რომ ხა ახალი აეროპორტების ჩვენებლობა. ზოგადად პატარა ქვეყანაში, საიდანაც ზოგადად გასვლა ძირითადი პრობლემა არა ფასი, არამედ არის ვიზა. Ну, როგორც მოვისმინეთ და ნახეთ, რამდენად საჭირო არის ამდენი, თქვათ, იგივე რაღაც თანხის ჩადება და ხელოვნურად კონკურენციის შექმნა. მეორე საკითხი არის, რა თქმა უნდა, ტურიზმი. Თუ გაიაფთება, ამას არ აქვს მნიშვნელობა რამდენით, რა თქმა უნდა ტურისტვისთვის ეს იქნება ხელშემწყობი და ხა ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ დაბალი ფასები ცუდია. უბრალოდ საუბარი არის, რომ რატო აქამდე ვერ მიიღწა ეს და რატო თავიდანვე არ მოხდა ამის გათვალისწინება და თავიდანვე არ ჩაიდო პირობებში, რომ თქვათ რამდენ წელიწადში იქნებოდა გამოქვითა და ასე. პლუს ამას ახალ თბილისის აეროპორტთან და ასე შემდეგ საკმაოდ ბევრი პრობლემები იქნებოდა, რომ წყალი ჩამოვიდა, სახურავი გადაიხადა. ანუ ეს პრობლემები არსებობს, კინიგზა მივიდა და გაჩერებულია. ანუ მიიყვანეს, გაჩერებულია და ეხლა მაგალითად ჩემი კითხვა, რომ თბილისიდან აეროპორტამდე რკინიგზა დღეს ვერ მოქმედებს და თბილისიდან კოპიტნარამდე ეგეთი სწრაფი გაჩერე, როგორ იქნება ამის უზრუნველყოფა, ცოტა კითხვის ნიშნია. ცხეთაში ხო გაყოთ, ხო მერე ქუთაისში. ხო, რა თქმა უნდა, იქედან იქნება. იქიდან ახლა სავარაუდოდ, მაგრამ ნუ აქ საუბარია, რომ აი ეს რეალური ხო, ყველა მე მაგალითად უცხოელებს ნამდვილად უკვირთ, რომ იქ არის გაჩერება და რეალურად ეს არ მუშაობს მოძრაობა. ანუ რეალურად აი ეგ პრობლემები არსებობს, რომ კითხვა ის არ უნდა იყოს, რომ ეს კარგია თუ არა. კარგი იქნება, რა თქმა უნდა, ფასები თუ დაიწევს, მაგრამ მთავარი კითხვა არის აქამდე. ანუ 8 წელი. შოთა დღეს როდესაც ვკითხულობდი ამ ახალი აეროპორტის ამბებს, იქ არის ბევრი ეკონომისტის
მოსაზრება ამასთან დაკავშირებით და ნუ პრინციპში თქვენ აბსოლუტურად უნისონში ხართ ახლა მათთან გასაგებია სკარკული მიდგომები თუმცა გამოიკვეთა ერთი მიმართულება რომელზეც ეკონომისტები საუბრობენ ცოტა პოლიტიკური შეფასებაა და ხამას ვერ ართხოვ თავისთავად მაგრამ საუბარი მიდის იმაზე რომ ეს პროექტები იგივე რიტორიკა პრეზიდენტის ამ შემთხვევაში რომელიც ამოსა ხალხის სისხლს სვამენ და ასე შემდეგ ანუ რატო აქამდე არ გაახსენდა თქვათ იგივე ვარიანტი ეხლა წავიდა ამ დაბალ ფასებზე საუბარი და ჩვენ გვახსოვს რომ პრინციპში არც თუ ისე დიდი ხნის წინ პრეზიდენტი ძალიან დაინტერესდა თუ შეიძლება ესე იყოს წამლების ღირებულებით ძალიან მკაცრი განცხადება გაკეთა წამლების ფასებზე ცოტათი დაიწია კიდევაც ანუ პრეზიდენტს გარკვეულწილად აქვს ზემოქმედების ბერკეტები საქართველოსში ბიზნესზე ესე გამოიკვეთა ხომ არ არის ეს მართლაც უფრო წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი ესე ვთქვათ ვიდრე რეალურად ეკონომიკური პროექტი ну он даут как-то есть смарт в საქართველოსში არ ხდება და თითქმის ყველა ქვეყანაში არჩევნების მოახლოებასთან ერთად კეთდება განცხადებები რომლებიც დასაბუთებულია თითქოს ეკონომიკურად მაგრამ უფრო გათვლილი არის არჩევნებამდე ანუ მოსახლეობის ხარჯზე კი ბატონო და ეხა ეგ პოლიტიკის ნაწილია ხო მე ვერ შევაფასებ თუმცა რეალურად ძალიან საინტერესოა რომ აი პირველი გაფრენა მოხდება არჩევნების წინ და შემდეგ რეალურად რა გამოჩნდება და ფასები როგორ დარეგულირდება თუ არჩევნები და ისო საქართველოსი აფიავი კომპანიების ცდილობა გადაასმით იგივე ბათუმს 19 ლარად სად არის ეს ის მეგონი არა თუმცა ბათუმი 19 ლარად და 29 ლარად იქაც იყო რა პირველი ადგილი თუ რა ანუ რაღაც პირველი ხუთი ადგილი და შემდეგ ეს იზრდებოდა და ანუ რეალურად ეს არ მოხდა ანუ თუ ეს სწორი გათვლა იყო თავის დროზე მაშინ ეს პროექტი ჩააგდო რო ადამიანთა რაოდენობა არ იყო იმდენი, რომ ფრენა, ანუ გადაფრენილიყო. მე ძალიან კომფორტულად მივაჩნდა ყველაფერი, მაგრამ ნუ ადამიანებმა მაინც ჩათვალონ, თუ ოჯახით მიდიან, იმიტომ რომ იმ პირველ 19 ლარიანს და 29 ლარიან ადგილი, ნუ რაღაც 13 თვით ადრე უნდა დაგეჯავშნა და ხა საქართველოს სამწუხაროდ ვერ ხდება ეგეთი გათვლა, რომ 3 თვის მერე ვინსაც წავა ეგ გათვალოს, ანუ რეალურად ეს თუ მომგებიანი იქნებოდა, რა თქმა უნდა, ვიარსებებდა, შეიძლება კიდე რამე სხვა პირობები არსებობდა. Но რა თემასაც ჩვენ შევეხეთ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვათ პრეზიდენტის გამოსვლით ან თავრობის რომელიმე წევრის გამოსვლით ხდება რეალურად განცხადება და ფასკება. ეს ტრაგიკული მოვლენაა. იმიტომ რომ ეს რეალურად ნიშნავს, რომ ბერკეტი ხელისუფლებას აქვს ბიზნესზე და განსაკუთრებით ფასებზე. იმიტომ რომ ამ ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი დაპირება და ჩემი აზრით ძალიან სწორი დაპირებაც იყო, რომ ჩვენ მაქსიმალურად მოვსპობთ სფეროებს, სადაც სახელმწიფო კონტროლია, სადაც ფასების კონტროლია და თავისუფალ საბაზრო პრინციპებზე გადავიყვანთ. თუ ეხა ესე ისიერად ხდება ამის ასახვა, ნიშნავს, რომ კიდე დარჩა ბერკეტი, ოღონ არა უკვე კანონიერი ბერკეტი, არამედ რაღაც სხვა ტიპის მექანიზმი. რაც რა თქმა უნდა, იგივე მომავალ ინვესტორსაც მე წარმოვიდგენი, რომ მომავალ ინვესტორი ამას როგორ შეხედავს, რომ ესე იგი დაუდეს კონტრაქტი, ყველაფერი კონტრაქტის მიხედვით იყო გაწერილი, თხოვენ, რომ გააიაფოს ფასი, ან რატომ უნდა გააიაფოს, თუ შეუძლია, რომ ოპერირება ამით მოხდეს, შემდეგ სახელმწიფო ფული დაიხარჯოს იმაზე, რომ კონკურენცია შეუქმნას, ფასები დააწევინოს, ანუ ყველა შეექმნება ისეთი მოსაზრება, რომ მე დღეს როცა მეპატიჟებიან და რაღაც პირობას მეუბნებიან, რეალურად მეორე რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება ჩემ საწინააღმდეგოდ საჯარო რესურსის გამოყენება მოხდეს, რეკლამირების გამოყენება მოხდეს, რამხელა რეკლამა ალბათ წარმოგიდგენიათ, როდესაც თქვათ ქვეყნის პირველი პირი აგებს ამ რეკლამას, დარწმუნებული ვარ საკმაოდ ბევრი ადამიანი დაინტერესდა და ამ ანუ აქაც არის საუბარი ეკონომიკაში ჩარევის მასშტაბებზე. ჩვენ ერთის მხრივ ვამბობთ, რომ ართ ძალიან თქვათ ლიბერალურ ეკონომიკურ პოლიტიკას ვახორციელებთ და შემდეგ ისეთ ჩარევებს გავაკეთებთ თქვათ ზოგ სფეროში, რომ ინვესტორს რეალურად სხვა სურათს ვანახებთ. ეგეც რა თქმა უნდა პრობლემა არის. ძალიან დიდი მადლობა. შოთა მურგულია იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით თავრობის ახალ ეკონომიკურ პროექტზე, თუმცა ცოტა გავცდით და ზოგადად უფრო დიდი ანალიზი გამოგვიდა. მადლობა შოთა. ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი მოსაზრება და იდეა შეგიძლიათ მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს სხვა, ზუსტად 10-ზე, 19-ზე. ნახვამდის.